თქვენი წყალობით ვიდია ნამდვილად გამოვთოცხთ. თქვენო მოდით, ჩემთან ნეკტარი ვიყაი და გავთოცხთ. თქვენმა მოსვლამ, თქვენმა მოვლა, პატრონობა მამდერად დამაყენა ბებიტე. ხო, წარმატება იქნება ყოველთვის. ახალი ყოველთვის კარგია, თაობაც. ახალგაზრდობაც და ყველა. შემდეგ. მოხალისეობაზე რას ფიქრობ და გინდათ თუ არა რომ დაგწერდეს ეს პრაქტიკულ მომავალში. ნამდვილად კარგია. ძალიან კარგი. ძალიან შესაძლებელი. და ერთი მე თუ შევხვდა მაგი ამბავი და თუ დღეს არის მაგ ხრილობაზე. შემთხვევას აუცილებლად ჩემ სიტყვას მიუხედავად იმისა, ხანაზმული ვარ, მაგრამ მაინც ახალგაზრდობას ამოუდგები მხარში რაც შეიძლება, რაფერ შეიძლება ცხოვრება და ძალიან მაგენ შევხარი თუ არა ამდე ხანს მოგდებოდა ადამიანი და გადაჯიშდებოდა და გადაგვარდებოდა, მაგრამ ახალგაზრდები გიმსუბუქებს აბარა ცოდნით, ნობით და ყველაფრით მუშაობით და დაინტერესებით ცხოვრებით. ეს კარგია. ჩემი ბედნიერების ხანა იყო ბებიან, როგორც გითხრა ახლა, მე მესნის მაშინდელი ბლაავჩიკები იყო, რაც ხალხი იყო პუტინდელ დროში იმ დროს დაბადებული ვარ მე. მერე იყო მენშევიკები, მერე იყო ბოლშევიკები ბები, მერე იყო ჩემო ბატონო პარტიზანლები მევიდა ბებია და ივანე ჯავახიშვილმა გამოგვემცხადა და სკოლები გახსნა, სწავლა განათლება მოგცა ბები ივანე ჯავახიშვილმა. ბერლინის მისლოში პანადე მოფარი ექსერ სტუდენტორა. ცხოვრების ბედნიერი ვარ ბები, მაგრამ ეხლა რო გითხრა რომ ამ წუთში ვარ ბედნიერი, მეთქი ვერ გეტყვი ბები. ვინგენ ატრებათ ეხლა ყველაზე მეტად? მე მენატრება შვილები ბები, შვილები მენატრება ისე, მაგრამ როგორც მოა ალბათ მეორე დღეს მოვკვდები. ვევედრები ღმერთს, მანახეთ ცოცხალი შვილები.
შვილი შვილების მენატრება. შორ არ იმბები. ბიჭი კანადაშია. შვილი შვილის საბერძნეთშია ბებია და მენატრება ვარ, მენატრება ბებია. შვილთა შვილები მყავს ბებია იმფერინომე, ანგელოზები კიდო და ახლა მეტი რა უნდა შევევედრო ქვეყანას ბედნიერი ქალი ვარ, რომ მყავს შვილები, შვილი შვილები და შვილთა თურმე მოხუცებულს იმფერი პატივის თემა დომებია ბებია ჩვილბაღანას რომ უნდა მოვლა და პატრონობა ისეთ მე შიშები მაქ მე მეშინია მარტო რო ვარ მე ჩემო ბატონო ფიქრობ უძილოთ ვარ და ჯერ არ მეღვისა სიკტილ ისე სიკტილი მინდა ხო და ჯერ ალბათ არ მომიკითხა უნდა მომიკითხოს თავარანგელოზმა უფრო მე ძალიან მიყვარს განდაგანა მონსონს განდაგანა ვერ Oh,